გადაცემულო პარლამენტის თავმჯდომარე, პატივცემულო დეპუტატებო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. მინდა წარმოგიდგინოთ 2018-2020 წლების ფულად საკრედიტო სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანული კანონის შესაბამისად, ეროვნული ბანკი საქართველოს პარლამენტს წარუდგენს მომავალი 3 წლის ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების პროექტს, რომელშიც ასახულია ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი, მონეტარული პოლიტიკის ის ძირითადი ინსტრუმენტები, რომლებსაც ეროვნული ბანკი გამოიყენებს მიზნობრივი ინფლაციის მისაღწევად და შესაძლო რისკების მიმოხილვად. დასაწყისისათვის სურს აღვნიშნო, რომ კანონის თანახმად ეროვნული ბანკის ძირითადი ამოცანაა ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. ამასთან, ეროვნულმა ბანკმა უნდა უზრუნველყოს საფინანსო სისტემის სტაბილურობა და გამჭვირვალობა და ხელი შეუწყოს ქვეყანაში მდგრად ეკონომიკურ ზრდას, თუ ეს შესაძლებელია ისე, რომ საფრთხე არ შეექმნას მისი ძირითადი ამოცანის შესრულებას. რატომ ფასების სტაბილურობა? იმიტომ, რომ სწორედ ფასების სტაბილურობაა ის ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც აუცილებელია მაღალი და სტაბილური ეკონომიკური ზრდისათვის. ამის მისაღწევად ეროვნული ბანკი იყენებს მონეტარული პოლიტიკის კონკრეტულ რეჟიმს, ინფლაციის თარგეტირებას. აღნიშნული რეჟიმი ყველაზე თანამედროვე და ეფექტური მექანიზმია ფასების სტაბილურობის უზრუნველსაყოფად და გულისხმობს ინფლაციის სამიზნე მაჩვენებლის გამოცხადებას და საშუალოვადიან პერიოდში ამ მაჩვენებლის მისაღწევად შესაბამისი მონეტარული პოლიტიკის განსაზღვრას. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ინფლაციის თარგეტირება არ გულისხმობს, რომ ინფლაცია მუდმივად მიზნობრივი მაჩვენებლის ტოლი უნდა იყოს. ინფლაცია ზოგჯერ იქნება მიზნობრივზე მაღალი, ზოგჯერ კი მიზნობრივზე დაბალი. შესაბამისად, აღნიშნული რეჟიმი უზრუნველყოფს საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს ყოფნას და ამავე დროს საშუალებას აძლევს ინფლაციას ეგზოგენურ შოკებზე საპასუხოდ დროებით გადაიხაროს მიზნობრივი მაჩვენებლისაგან. ეგზოგენურ შოკებში ამ შემთხვევაში უნდა აღინიშნოს, რომ მონეტარული პოლიტიკის მიზანი ვერ იქნება ინფლაციაზე მოქმედი მოკლევადიანი და ერთჯერადი ფაქტორების სრულად განაიტრალება. აღნიშნული შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ ეკონომიკური ზრდის მკვეთრად შემცირებისა და უმუშევრობის ზრდის ხარჯზე. ინფლაციის თარგეტირების პირობებში ეკონომიკური ზრდა სხვა ალტერნატივებთან შედარებით ყველაზე მაღალი და სტაბილურია. შესაბამისად, მიღწეულია ორი ამოცანა: ფასების სტაბილურობა და ეკონომიკის გრძელვადიანი და სტაბილური ზრდა. ინფლაციის თარგეტირების პირობებში ინფლაციის ოპტიმალური სამიზნე მაჩვენებლის განსაზღვრა მრავალ ფაქტორზეა დამოკიდებული. ეკონომიკისთვის დამაზიანებელია როგორც მაღალი ინფლაცია, ასევე დეფლაცია. ამასთან, განვითარებად ქვეყნებში ინფლაცია საშუალოდ უფრო მაღალია, ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში, რა ძირითადად ქვეყნის პირველ ჯგუფში პროდუქტიულობის ზრდის უფრო მაღალი ტემპით აიხსნება. კერძოდ, განვითარებულ ქვეყნებში ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი საშუალოდ 1-2%, ხოლო განვითარებად ქვეყნებში კი 2-4%-ის ფარგლებშია განსაზღვრული. საქართველოს ეკონომიკის განვითარების არსებულ ეტაპზე 2018 წლიდან სამიზნე მაჩვენებელი 3%-ამდე მცირდება და შემდგომი წლების განმავლობაში საშუალო პერიოდის მიზნობრივი მაჩვენებელი 3% იქნება. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ინფლაციის თარგეტირებისას ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი წარმოადგენს საშუალოვადიან ინდიკატორს. შესაბამისად, საქართველოსთვის ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი არის 3% საშუალოვადიან პერიოდში, დაწყებული 2018 წლიდან. როდესაც ვამბობთ, რომ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი არის 3%, ჩვენ არ გულისხმობთ ინფლაციას 0-დან 3%-ამდე, ანუ ეს არ არის ლიმიტი, არამედ გულისხმობთ ინფლაციას 3%-თან ახლოს, საშუალოვადიან პერიოდში. საშუალოვადიან პერიოდზე ფოკუსირებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან იმის გამო, რომ შოკები მუდმივად ხდება, ინფლაცია თითქმის ყოველთვის განსხვავებული იქნება მიზნობრივი დონისაგან. ის ზოგჯერ იქნება მიზნობრივზე უფრო მაღლა, ზოგჯერ კი მიზნობრივზე უფრო დაბლა. თუმცა ეროვნული ბანკის მიერ გატარებული პოლიტიკის შედეგად ის ყოველთვის იმოძრავებს სამიზნე მაჩვენებლის მიმართულებით და ამდენად საშუალოვადიან პერიოდში იქნება მიზნობრივ ინფლაციასთან ახლოს. ინფლაციის თარგეტირების პირობებში ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი მიიღწევა ეროვნული ბანკის ინსტრუმენტის მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთის ცვლილებებით. გადაწყვეტილება განაკვეთის ცვლილების შესახებ მიიღება მაკროეკონომიკური გარემოს გაანალიზების, საფინანსო ბაზრებზე არსებული ვითარების განხილვის, ინფლაციის დინამიკის
პროგნოზირებისა და ინფლაციაზე მოქმედი მაკროეკონომიკური რისკებისა და ინფლაციის მოლოდინების შეფასების შედეგად. იმ შემთხვევაში, თუ ინფლაციის პროგნოზი აღემატება მიზნობრივ მაჩვენებელს, ვამკაცრებთ პოლიტიკას. ან პირიქით, თუ ინფლაციის პროგნოზი ჩამორჩება მიზნობრივ დონეს, ვარბილებთ მონეტარულ პოლიტიკას. მონეტარული პოლიტიკის ზემოქმედება ეკონომიკაზე დროითი ლაგით, ანუ გარკვეული დაყონებით აისახება, რაც განვითარებულ ქვეყნებში 2-3 წელია, ხოლო საქართველოს გაზ ქვეყნებში 1-1.5 წელი. შესაბამისად, პოლიტიკის გამკაცრების შედეგად ინფლაციის მაჩვენებელი შემცირდება თანდათანობით და მიზნობრივ მაჩვენებელს საშუალოვადიან პერიოდში დაუახლოვდება. ინფლაციის მაჩვენებლის უფრო სწრაფი შემცირებაც არის შესაძლებელი, თუმცა ეს გამოიწვევს ეკონომიკური ზრდის მკვეთრ კლებას და უმუშევრობის ზრდას. ინფლაციის თარგეტირების პირობებში ეკონომიკური ზრდა სხვა ალტერნატივებთან შედარებით ყველაზე მაღალი და სტაბილურია. შესაბამისად, მიღწეულია ეროვნული ბანკის მანდატით განსაზღვრული ამოცანა, ფასების სტაბილურობა და ამავე დროს ეკონომიკის გრძელვადიანი და მდგრადი ზრდა. მიზნობრივი საპროცენტო განაკვეთის მისაღწევად საქართველოს ეროვნულმა ბანკმა განავითარა საოპერაციო ჩარჩო, რომელიც შედგება მონეტარული პოლიტიკის შემდეგი ინსტრუმენტებისაგან: რეფინანსირების სესხები, ღია ბაზრის ერთვიანი ინსტრუმენტი, სადეპოზიტო სერტიფიკატები, მთავრობის ფასიანი ქაღალდებით ოპერაციები, სავალუტო ინტერვენციები, მუდმივმოქმედი ინსტრუმენტები, მინიმალური სარეზერვო მოთხოვნები და სხვა. ჩამოთვლილი ინსტრუმენტებით ეროვნული ბანკი მართავს მოკლევადიან საპროცენტო განაკვეთს. რეფინანსირების სესხებით ეროვნული ბანკი ახორციელებს ინტერვენციებს ბანკთა შორის მოკლევადიან ლიკვიდობის ბაზარზე სასურველი ბანკთა შორისი საპროცენტო განაკვეთის მისაღწევად. ბანკთა შორის ბაზარზე საპროცენტო განაკვეთების დიდი რყევების თავიდან ასაცილებლად, რაც ხელს შეუშლის ამ ბაზრის განვითარებას, ეროვნული ბანკი იყენებს მუდმივმოქმედ ინსტრუმენტებსაც. რეფინანსირების სესხებით ხდება ლიკვიდობის იმ მოცულობის უზრუნველყოფა, რაზეც არის მოთხოვნა ეკონომიკაში იმ მომენტისათვის. არსებული მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის პირობებში ეროვნული ბანკის მიერ მიწოდებულ ფულზე მოთხოვნას განსაზღვრავს მოსახლეობა და ბიზნესი, და ის ორი ნაწილისაგან შედგება. პირველი, ეს არის ნაღდი ფული, ლარის ბანკნოტები და მონეტები, რომელიც ჩვენ მოსახლეობას და ბიზნესს სჭირდება ყოველდღიური საქმიანობისა თუ დაზოგვისათვის, და მეორე, კომერციული ბანკების დეპოზიტები ეროვნულ ბანკში, ანუ რეზერვები, რომლებიც აუცილებელია, რათა ბანკებმა შეუფერხებლად შეძლონ მოსახლეობისა და ბიზნესისგან მიღებული საგადასახადო დავალებების შესრულება, მაგალითად კომპანიის მიერ საქონლის შესასყიდად სხვა კომპანიაში თანხის გადარიცხვა. ამასთან, ბანკები ცდილობენ, რომ ეროვნულ ბანკში დეპოზიტებზე მასშტაბი იმ მოცულობით შეინარჩუნონ, რაც საკმარისი იქნება საგადახდო დავალებების შესასრულებლად, და ამაზე ზედმეტი თანხები ანგარიშზე არ გაიჩერონ, რადგან ასეთ თანხებზე ისინი შემოსავლებს ვერ მიიღებენ. რომ შევაჯამო, ინფლაციის თარგეტირების რეჟიმის დროს ცენტრალური ბანკის როლი ფულის ბაზარზე გარკვეულწილად პასიურია. ჩვენ ვაწვდით ბაზარს ფულს არსებული მოთხოვნის შესაბამისად, ზუსტად იმ რაოდენობით, რაც ბაზარს ჭირდება მონეტარული პოლიტიკის კონკრეტული განაკვეთის პირობებში. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი მიწოდება არ შეესაბამება მოთხოვნას, უფრო მეტი ან ნაკლები იქნება, საპროცენტო განაკვეთები მოკლევადიან ფულად ბაზარზე გადაიხრება მონეტარული პოლიტიკის განაკვეთიდან, შესაბამისად კლების ან ზრდის მიმართულებით. ტექნიკური ჟარგონი რო გამოვიყენო, ფულის მიწოდების ბრუდი ინფლაციის თარგეტირების პირობებში ჰორიზონტალურია. წლიურმა ინფლაციამ ნოემბერში 6.9% შეადგინა, საიდანაც 3.3% ტრანსპორტის, 2% და ალკოჰოლური სასმელების და თამბაკოს 1.24% წელზე მოდის. მიმდინარე წელს ინფლაციის მაჩვენებელი ეროვნული ბანკის მიზნობრივ დონეზე მაღლა ნარჩუნდება, თუმცა ინფლაციის აღნიშნული დონე ჩვენს მიერ უკვე პროგნოზირებულ რიცხვებს შეესაბამება და მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალ ინფლაციას ეგზოგენური ფაქტორები განაპირობებს. კერძოდ, სამომხმარებლო ფასების ინფლაციის დროებითი ზრდის მიზეზია აქციზის გადასახადების მატება და ნავთობის ფასების ზრდა საერთაშორისო ბაზრებზე. აღნიშნული ფაქტორების გავლენა ინფლაციის წლიურ მაჩვენებელზე 2017 წლის ბოლომდე შენარჩუნდება. არსებული პროგნოზით, ინფლაციის წლიური მაჩვენებელი 2018 წლის დასაწყისიდან დროებითი ფაქტორების აღმოწურვასთან ერთად სხვა თანაბარ პირობებში შემცირებას დაიწყებს და მიზნობრივ მაჩვენებელს წლის მეორე ნახევარში მიაღწევს. თუმცა გასათვალისწინებელია ისიც, რომ მუდმივად ცვალებად გარემოში დიდია მოულოდნელი ფაქტორების ალბათობა. შესაბამისად, ინფლაციის პროგნოზი შეიცავს რისკებს, როგორც ზრდის, ასევე შემცირების მიმართულების.
მიმართულებით. მომდევნო სამი წლის განმავლობაში შესაძლო პროგნოზირებადი შოკების კატეგორიას განეკუთვნება ენერგომატარებლებსა და საკვებზე ფასების ცვლილება, გეოპოლიტიკური რისკების ცვლილება, რეგულირებადი ფასების ცვლილება, ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ფასების ზრდა და სხვა. საბაზო სცენართან ერთად ჩვენ განვიხილავთ ალტერნატიულსაც გასულ წელს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა მოგვაწოდა გამოთქვა შენიშვნები ჩვენ მიერ წარმოდგენილ დოკუმენტთან დაკავშირებით, რომ ის არ განიხილავდა სხვადასხვა სცენარებს და წელს გავითვალისწინეთ ეს და უკვე განვიხილავთ, წარმოვადგენთ ალტერნატიურ ვარიანტსაც. და ეს ვარიანტი მიწოდების შოკის გამწვავებას გულისხმობს. მიმდინარე ანგარიშის მაღალი დეფიციტის ალტერნატიულ სცენარში ნომინალური ეფექტური კურსის გაუფასურებაზე ზეწოლას ქმნის, რაც შესაბამისად გადაეცემა ინფლაციასაც. ბოლო პერიოდში გამოიკვეთა დამატებითი ფაქტორები, რომლის მიხედვითაც ნაწილობრივ უკვე რეალის და ალტერნატიულ სცენარში განხილული რისკები. ხედველობაში მაქვს ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის გაუფასურება და გლობალურ ბაზრებზე ნავთობის ფასების ზრდა. ინფორმაციისათვის, 2017 წლის მეორე ნახევარში ნავთობის საერთაშორისო ფასების ზრდა 40% ფარგლებშია. ეს არის ის ერთ-ერთი ეგზოგენური ფაქტორი, რომელიც ინფლაციის მაჩვენებელს ავტომატურად გადმოეცემა. საქართველოში, ისევე როგორც ყველა ღია ეკონომიკაში, გარდაუვალია ეგზოგენური, ანუ ამ შემთხვევაში მონეტარული პოლიტიკისაგან დამოუკიდებელი შოკები, რის გამოც ინფლაციის ფაქტობრივი მაჩვენებელი შესაძლებელია განსხვავდებოდეს მიზნობრივისაგან. გადახრის სიდიდე და ხანგრძლივობა დამოკიდებულია შოკის სიძლიერესა და ხასიათზე და ეროვნული ბანკის რეაქციაზე ამ შოკის მიმართ. მონეტარული პოლიტიკა ერთობლივ მოთხოვნაზე ზემოქმედების ინსტრუმენტია და ამდენად ცენტრალური ბანკები, როგორც წესი, რეაგირებენ მოთხოვნის შოკებზე. მეორე მხრივ, ვინაიდან მიწოდების ეგზოგენურ შოკებზე რეაგირება ეკონომიკის ძლიერ მერყევობას იწვევს და შესაბამისად მაღალია საზოგადოებრივი დანახარჯი, ცენტრალური ბანკები ასეთ შოკებზე უმეტესწილად არ რეაგირებენ. ეს კი ნიშნავს, რომ მოკლევადიან პერიოდში ფაქტობრივი ინფლაცია შესაძლებელია გადახრილი იყოს მიზნობრივი მაჩვენებლიდან. თუმცა საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის მაჩვენებელი დაუბრუნდება მის შოკამდელ დინამიკას. თუ შოკი იმდენად ძლიერია, რომ ინფლაციის მოლოდინის ზრდის გამო მან შესაძლებელია ინფლაციაზე მუდმივი გავლენა მოახდინოს, მაშინ ეროვნული ბანკის რეაქცია დამოკიდებულია იმის შეფასებაზე, თუ რა უფრო უარყოფით გავლენას ახდენს გრძელვადიან ეკონომიკურ ზრდაზე, ინფლაცია თუ მოთხოვნის შესუსტებაა. ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით ჩვენ ვხედავთ, რომ ეკონომიკა უფრო მეტად ალტერნატიული სცენარის მიხედვით განვითარდა. აქ გულისხმობთ ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის გაუფასურებას და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასის მნიშვნელოვან ზრდას. აღნიშნული იმაზე მიუთითებს, რომ გამოიკვეთა მონეტარული პოლიტიკის რეაგირების საჭიროება. ამასთან დაკავშირებით მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა იმსჯელა 13 დეკემბრის სხდომაზე და მიიღო მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების გადაწყვეტილება. ამ ეტაპზე კომიტეტმა გადაწყვიტა პოლიტიკის განაკვეთის 25 საბაზისო პუნქტით გაზრდა. მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გამკაცრების ზომა და ხანგრძლივობა დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად სწრაფად შემცირდება ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსიდან ფასებზე მომდინარე ზეწოლა. მონეტარული პოლიტიკის აღნიშნული ნაბიჯის შედეგად ინფლაციის მაჩვენებელი თანდათანობით შემცირდება და დამატებითი შოკების არარსებობის შემთხვევაში პირობებში მიზნობრივ დონეს საშუალოვადიან პერიოდში დაუახლოვდება. სურს ასევე შევეხო გაცვლითი კურსის რეჟიმს. საქართველოს ტიპის მცირე ღია ეკონომიკის ქვეყნის შემთხვევაში, რომელიც არ არის მნიშვნელოვნად ინტეგრირებული სტაბილური მონეტარული პოლიტიკის მქონე რომელიმე ეკონომიკასთან და კაპიტალის თავისუფალი მობილობით ხასიათდება, ცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმის არსებობა აუცილებელია კონკურენტუნარიანობის შენარჩუნებისა და გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდისათვის. ცურავი გაცვლითი კურსი ხასიათდება მოკლევადიანი მერყეობებით და ასრულებს შოკების მშთანთქავ ფუნქციას, რადგანაც გაცვლითი კურსის ცვლილება ასუსტებს აღნიშნული შოკის გავლენას რეალურ ეკონომიკაზე, ეკონომიკურ ზრდასა და ინფლაციაზე. როგორც წესი, განვითარებად ეკონომიკებში რეალურ ეფექტურ გაცვლით კურსს გრძელვადიან პერიოდში გამყარების ტრენდი აქვს. რეალური გაცვლითი კურსი კი თავის მხრივ ინფლაციის გათვალისწინებით განსაზღვრავს ნომინალურ კურსს.
გრძელვადიან პერიოდში ინფლაციის დაბალ ნიშნულზე 3%-ზე შენარჩუნება ნომინალური ეფექტური კურსის გამყარებას გამოიწვევს. მაგალითად, საქართველოში 2003-2015 წლებში რეალურ გაცვლით კურს დაახლოებით 2%-იანი გამყარების ტრენდი ჰქონდა. იმავე პერიოდში საქართველოში საშუალო ინფლაცია 5.5%-ს შეადგენდა, რაც 1% პუნქტით ნაკლები იყო, ვიდრე ჩვენი პარტნიორების საშუალო შეწონილი ინფლაცია 6.5%. შედეგად ნომინალურ ეფექტურ კურს გამყარების დაახლოებით 3%-იანი გამყარების დაახლოებით 3%-იანი ტრენდი ჰქონდა. მომავალში თუ რეალური კურსის გამყარების ტრენდი შემცირდება 1.5%-ამდე, საშუალო 3%-იანი ინფლაციის პირობებში ნომინალურ ეფექტურ გაცვლით კურს წლიურად საშუალო 2.5%-იანი გამყარების ტრენდი ექნება. რადგან საქართველოში ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი უფრო ნაკლებია, ვიდრე ჩვენი პარტნიორების საშუალო შეწონილი ინფლაცია 4%. აქვე ხაზი იმასაც მინდა გაუსვა, რომ ეს მსჯელობა ეხება ნომინალურ ეფექტურ, ანუ საშუალო შეწონილ კურს, ხოლო ლარის კურსის დინამიკა კონკრეტული ვალუტების მიმართ აღნიშნულის გარდა სხვა იდიოსინკრატულ ფაქტორებზეც შეიძლება იყოს დამოკიდებული. დასასრულს კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ როგორც ეს ეროვნული ბანკის შესახებ საქართველოს ორგანულ კანონშია მკაფიოდ განსაზღვრული, მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილება უნდა ეფუძნებოდეს საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლის შენარჩუნებას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ არ უნდა ვეცადოთ ისეთი მოკლევადიანი ბიზნესის მიღწევა, რომელმაც შესაძლოა საშუალოვადიან პერიოდში ფასების სტაბილურობაზე უარყოფითი გავლენა მოახდინონ. შესაბამისად, საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ შემოთავაზებული ფულასაკრეტიტო და სავალუტო პოლიტიკის წარმატებით განხორციელება ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკის სტაბილურ და გრძელვადიან ზრდას.